ექიმის ინფორმაციით, აღმაშენებლის ხეივანში მომხდარი ავარიის დროს დაშავებული ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. ის ამდრომდე მართვით სუნთქვაზე იმყოფება. როგორც თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოში აცხადებენ, პაციენტი საავადმყოფოში შეყვანის წუთიდან მართვით სუნთქვაზეა და მედიკამენტო ზურძილში იმყოფება. აღმაშენებლის ხეივანში გუშინ დედაშვილს, რომლებიც გაჩერებაზე იდგნენ, მანქანა დაეჯახა. გოგონა ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო დედა საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში მოათავსეს.